გმადლობთ. მინდა მადლობა გადავუხადო პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა უკაცრავად შეიძლება. მინდა მადლობა გადავუხადო პარლამენტის თავმჯდომარეს ბატონ შალვა პაპუაშვილს, რადგან დროულად დააკმაყოფილა ჩემი განცხადება და მომეცა საშუალება წინა ორ შაბათს ციხე პალატაში მომენახულებინა ჩვენი ქვეყნის მესამე პრეზიდენტი, ვიზეც დღევანდელი ხელისუფლება ამბობს სიმულანტი პატიმარიაო და ვიზეც წინა ხელისუფლება ამბობს ქვეყნის აღმშენებელიაო და ვიზეც ჩვენი ახლანდელი და წინა ხელისუფლების სტრატეგიული პარტნიორები ამბობენ მიხეილ სააკაშვილი პუტინის მოწინააღმდეგე პოლიტიკური პატიმარიაო. მივედი და ვნახე ის ადამიანი, რომლის ოპოზიციაში მეც ვიყავი მისი ხელისუფლების მმართველობისას და რომლის მმართველობის რევოლუციურმა წესმა თუ ბიუროკრატიულმა უწესობამ პირადად დამაზარალა და ჯერ კიდევ მომყვება ის ზიანი, ჯერ ისევ მომყვება. მივედი, ვნახე. ვინც იცნობდით მიხეილ სააკაშვილს, ვეღარ იცნობთ. ვისაც გახსოვთ როგორი იყო, სულ სხვანაირი დაგხვდებათ. თეთრი საღებავით გულმოდგინედ შეღებილი ორი ფანჯრიდან ცის ჭუჭრუტანისოდენა ნაგლეჯიც არ ჩანს. საკანი კი არა, დილეგია. სავარძელზე ნახევრად დამჯდარი, ნახევრად ჩონჩხს სამედიცინო სისტემა უდგას და ტემპერატურა 37 ნახევარი გრადუსი აქვს. დეფორმირებული სასხსრები, შეზღუდულად მოძრავი და ერთი უმოძრავო კიდური, გამეჩხერებული თმა და გადათეთრებულ სახეზე ნაძალადევი ღიმილი. ვერ იცნობ. პალატა დილეგის თვალიერებას იწყებ. სად არის ის, ვინც ფეხზე მდგარი 6 თვის წინ ნახე ტელევიზიით 12 მაისს, რომ გადმოიყვანეს ვივა მეჩი. სხვა არავინ არის, მარტო ის არის, რასაც ხედავ. მოდი, აქ დაჯექი ახლოს, გეუბნება და საუბრით ცნობ, სწრაფი და დამახასიათებელი მეტყველებით. ეს ერთადერთია, რაც შერჩენია და ესეც ნაწყვეტად ღრმა ამოსუნთქვა ჩასუნთქვათა შორის შუალედშიღა შერჩენია. მიხვალ ახლოს დაუჯდები გვერდით და საუბრობ ამ თისას და იმ თისას, ცოტა წარსულზე, უფრო ცოტა საწმყოზე და კიდე უფრო ცოტას მომავალზე. აკვება და საუბრობს უფრო წარსულზე, მერე ზელენსკიზე, მერე აღარაფერზე. ისედაც ძაბზე ჰკიდია მისი მომავალი, ისედაც ძაბზე ჰკიდია მისი სიცოცხლე. მიხეილ სააკაშვილი არ არის პატიმარი, კოლეგებო. ასეთი სნეული ადამიანები ვერ არიან პატიმრები. ასეთები ვერ ასრულებენ პატიმრის მოვალეობას. ახლა წავალ, ვამბობ მე. წადი და რაც აქ ნახე, თქვი, მეუბნება მაინც ღიმილით. ვამბობ, რაც ნახე. ვამბობ და გეუბნებით და ვისაც ყურნი ასხედან ისმინეთ. ჯერ დააყენეთ ფეხზე, კოლეგა ოცნებელებო, მიხეილ სააკაშვილი და მერე შეაბით ხუნდები, თუ ასე წადიათ. ჯერ დააყენეთ ფეხზე, ჯერ აცოცხლეთ, ჯერ მიეცით საშუალება უწამლოს იმან, ვინც იცის, ვისაც შეუძლია მისი გაჯასაღება, სადაც შეუძლიათ მისი სიცოცხლის შენარჩუნება. მიეცით უფლება სასამართლოს სწორად გადაწყვიტოს, მიეცით უფლება იუსტიციის მინისტრს სწრაფად იმოქმედოს. ნუ ზღუდავთ საქართველოს პრეზიდენტს, რომ გამოიყენოს თავისი დისკრეციული უფლება. ლათინური შეგონება იჩქარე ნელა, ახლა არ გამოდგება. ახლა უნდა იჩქაროთ სწრაფად, ახლა უნდა იჩქაროს უსწრაფესად. არ უნდა დაიღუპოს დილეგში საქართველოს მესამე პრეზიდენტი. უნდა გადარჩეს, უნდა გადაარჩინოთ. თქვენ, კოლეგა ოცნებელებო, თქვენ უნდა გადაარჩინოთ. გმადლობთ. ქალბატონი არის წითლიძე, შემდეგ ბატონი არჩილ თელაკო.